გადაცება გორში სუსის ყოფილი თანამშრომლისა და გორის აიპის მოქმედი თანამშრომლის მიერ. Მათ ახალგაზრდა ქალი გორში ცოლის მოყვანის მიზნით გაიტაცეს. Გადაცებისას ქალზე ფიზიკურად აძისალადეს, მისი ოჯახის წევრებს კი მოკვლით დაემუქრნენ. Ქალი სხვა პირზე იყო დანიშნული. Ერთ-ერთი მოძალადი ადრეც იყო ნასამართლები 16 წელს მიუღწეველი სხეულში შეღწევის ბრალდებით. Ერთი მოძალადე უკვე დაკავებულია, მეორემ კი გაქცევა მოახერხა. Მათ 7-დან 10 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. Lado Biciașvili arcoavs momxtaris detalebs isakhla pirda pireterchi guertsdeba. Lado kidev ra detalebis garqova moaxerxe momxtaris shesakh. Te axsapo 25 წლამდე გოგო ქალი რომელიც გაიტაცეს სწორედ ცოლად მოყვანის მიზნით როგორც ის ამბობს გამტაცებლებს შორის არის ორი პიროვნება როგორც თქვენ ახსენეთ ეს არის სოსოცკლიალაშვილი რომელიც არის სუსის ის მუშაობდა ადრე სუსის სპეცნაზში და ასევე მეორე პირი გამტაცებლებს შორის არის გორის მუნიციპალიტეტის მერიის სპორტის აიპის მოქმედი თანამშრომელი როგორც გოგონა აცხადებს ის ავტომანქანით წაიყვანეს ის მიმართულებით გზაში მასზე მიმდინარეობდა როგორც ფიზიკური შეურაცხყოფა ასევე ადგილი ჰქონდა სიტყვიერ შეურაცხყოფას ყოფილი შეყვარებული მას როგორც თავად ამბობს ვერ პატიობდა იმას რომ სხვა პირზე დაინიშნა როგორც გოგონა ამბობს მიზანი მისი ყოფილი შეყვარებულის იყო რომ მისი პირადი ცხოვრება დანგრეულიყოს და როგორც ამბობს თავად ამბობს რაც გამოუვიდა ჩვენ შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ ქალის განცხადება რომელიც ამბობს რომ მას უკანონოდ აღუკვეთეს თავისუფლება და რამდენიმე საათის განმავლობაში ის ავტომობილში ყავდათ და მისი გადაცება ჰქონდა დაგეგმილი თუმცა როგორც გოგონა ამბობს საბოლოოდ მათ გადაცება გადაიფიქრეს და მალევე დააბრუნეს სახლში რამდენიმე საათის შემდეგ უკვე სახლში დააბრუნეს ჩემი ნიშნების მეორე დღეს საკუთარი სახლის ეზოდან ეზოს მიმდებარე ტერიტორიიდან ორმა პიროვნებამ ბესიკ წკრელაშვილმა და სოსო მარანელმა ჩემინების საწინააღმდეგოდ რა თქმა უნდა ჩემი თავისუფლება აღკვეთეს გამიტაცეს მოტივი მისთვის იყო რომ მისი მეუღლე გამხდარიყავი მე უკვე დანიშნული ვიყავი ჩემზე ახორცელებდა როგორც ფიზიკურ ასევე სიტყვის შეურაცხყოფას დაზიანებები მქონდა ხელის არეში ფეხებზე ანუ სახეზე გამარტყა ორჯერ ანუ ასევე ყელში წამოჭირა ხელები ხოვდიბე მდარებოდი რომ დაბრუნებინა ნუ მიიღო ეს გადაწყვეტილება რომ კარგი დაბრუნდებოდი სახლში თუმცა ჩემზე შურს იძიებდა დამიგრეოდა ცხოვრებას და ჩემი ძმის მოკლით მემუქრებოდა Te axinaga sakveta saministros aghnishnul faktze gamozieba tavisuplebis ukanonot aghkvetis mukhlit aks daatsqebuli da erti piri a kholot oridan dakavebuli es piri aris maraneli kholo rat sheekheba besik tskrialashvils man gakcevit daagtsia am droistvis martsajulebas tavi dazaralebuli khalis intereseps adamianis uplebata tsentri itsavs rogorts juristi atskhadeb shinagan sakveta saministro faktze gamoziebas ara სათანადო წარმოებს პროკურატურა დღემდე არ ყვეს სწორედ ამ გენდერულ მოტივს როგორც დამამძიმებელ გარემოებას გარდა ამისა საქმის გარემოებიდან იკვეთება ასევე სხვა დანაშაულის ნიშნებიც როგორც არის ადევნება და ძალადობა თუმცა სამწუხაროდ შინაგან საქმეთა სამინისტროს გამოძიება ამ მიმართულებით არ მიყავს ამპირებს უკვე აქვთ ბრალდებულის სტატუსი ერთ-ერთ მათგანს აღკვეთის ღონისძიების სახით შეეფარდა პატიმრობა თუმცა მეორე ანუ ძირითადი აქტორი ვინც არის ამ დანაშაულის ჩადენაში მან მოახერხა და გადაკვეთა საქართველოს საზღვარზე დღემდე იმყოფება მიმალვაში სოსის ყოფილ სპეცნაზელს ბესიკ წკრიალაშვილი ამ დროისთვის როგორც გითხარით ქვეყნის საზღვრები აქვს დატოვილი თუ რომელ ქვეყანაში იმყოფება მასზე ძებნა აწარმოებს შინაგან საქმეთა სამინისტრო რაც შეეხება მეორე პირს სოსო მარანელს ის დაკავებულია ასევე სოსო მარანელი როგორც ფორმულასთვის გახდა ცნობილი ადრე ნასამართლევია 16 წლამდე მიუღწეველ პირთან სექსუალური კავშირის გამო ამ შემთხვევაში დანაშაულის დამტკიცების შემთხვევაში ორივე პირს 7-დან 10 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ.